სამი წლის ბიჭი გადიდებული და მტკივნეული მუცლით. ჰქონდა ცხელება, გულისრევა, ღებინება და ჰემატურია. არტერიული წნევა მატებული იყო. რადიოლოგიური გამოკვლევით თირკმლის სიმსივნე გამოვლინდა. გაკეთდა ნეფრექტომია და მოკვეთილი თირკმელი ჰისტოპათოლოგიურ კვლევაზე გაიგზავნა. ანგიოგრამაზე მკაფიო ჩანს, რომ თირკმლის არტერია პენეტრირებს თირკმლის ქსოვილში. თუმცა ამ არტერიის გარკვეული ტოტები მიემართება მოცულობითი წარმონაქმნისაკენ. და მოცულობითი წარმონაქმნის მაკრო პრეპარატი ნაჩვენებია ზემოთ. ეს არის ნორმალური თირკმლის სეგმენტი, შემორჩენილი. და აქეთ სიმსივნური პროცესი. აქ ასევე ხედავთ ნეკნებს და ხერხემლის მალებს. მოდით ახლა ამ სიმსივნის განაკვეთი ნახოთ. და განაკვეთზე მკაფიოდ ხედავთ, რომ ჩანს ჰემორაგიული უბნები მოცულობით წარმონაქმში. აი, აქეთ უფრო მეტი ჰემორაგია, ვიდრე ამ ნაწილში. აქ თეთრი ფერი მეტყველებს იმას, რომ მასში ჭარბადაა სტრომული ელემენტი, ანუ ფიბროზური ქსოვილის ელემენტები. ეს კი ნორმალური თირკმლის შემორჩენილი სეგმენტია, რომელიც განიცდიდა სიმსივნის ზეწოლას. რაც შეეხება ნეფრობლასტომის, ანუ ვილმსის სიმსივნის მიკრომორფოლოგიას, მას ძალიან დამახასიათებელი ჰისტოპათოლოგიური პატერნები აქვს, რაც ძალიან გვიადვილებს ამ სიმსივნის დიაგნოსტიკას. და აქ თქვენ ხედავთ გლომერულებს, აი ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, და ამ გლომერულებს გარს აკრავს მილაკები. ჩანს ამ მილაკების როგორც სანათური, ასევე მათი ამომფენი ეპითელიუმიც. ანუ პრეპარატის ამ ნახევარში წარმოდგენილი არის თირკმლის ნორმალური ქსოვილი, რომელიც ბოლომდე დიფერენცირებულია. სამაგიეროდ მარჯვენა ნახევარში შეიმჩნევა მოცულობითი, ანუ სიმსივნური წარმონაქმნი. და თუ თქვენ ყურადღებით დააკვირდით, დაინახავდით, რომ აი ამ სიმსივნურ და ნორმალურ თირკმელს შორის შეიმჩნევა გარკვეული გარდამავალი ზონა, გარდამავალი უბანი. აი ეს. და ეს გარდამავალი ზონა ძალიან მდიდარი არის ლიმფოციტებით. არა მარტო ლიმფოციტებით, არამედ მაკროფაგებითაც, ფიბრობლასტებითაც, ათებაში მონაწილე სხვა უჯრედებითაც. და მათი ფუნქცია არის ის, რომ ხელი შეუშალოს და ბარიერი შეუქმნას სიმსივნურ პროცესს, რომ უფრო ღრმად და უფრო ფართოდ არ გავრცელდეს. აი მკაფიო ჩანს, რომ ეს არის ძალიან მაღალვასკულარიზებული უამრავი სისარგვი. აი ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე. აი მასში შეიმჩნევა ერითროციტები, წითელი ფერის უჯრედები. და სწორედ ამ სისარგვების საშუალებით ხდება ანთებაში მონაწილე უჯრედების მუდმივი შესვლა და გამოსვლა, ინფორმაციის გაცვლა ბრჭყალებში. ასევე შეიმჩნევა მიკრომილაკებიც, მაგრამ ეს მიკრომილაკები ძალიან განსხვავდება ნორმალური მიკრომილაკებისგან, რომ უფრო მუქი ბირთვები აქვთ მათ. ეს იმის გამო, რომ არის სიმსივნური პროცესი. აქეთ კი ჩანს უშუალოდ სიმსივნე, მისი სტრომა, სტრომული კომპონენტი, რომელიც მოცულობითი წარმონაქმნის ძირითად მასას შეადგენს. და ამ სტრომაში შეიმჩნევა გარკვეული ნეკროზული უბნები, ეს მოვარდისფროდაც არის. აქ ისე მკაფიოდ არ გვხვდება სისარგვლები. თითოეულა. ეს სტრომა ძალიან ვარიაბელურია. ანუ მას შეიძლება შეგვხვდეს კუნთოვანი ქსოვილის, ხრტილის, ძლოვანი ქსოვილის ელემენტები. და ეს, აი ერთი სისარგვლე, და ეს სხვადასხვა შემთხვევაში განსხვავებულია. რასაც ახლა ჩვენ ვეძებთ, ეს არის ბლასტემა. მისი პოვნა ძალიან მნიშვნელოვანია დიაგნოსტიკისათვის. ბლასტემა ეს არის უჯრედთა გროვა. მოსატყოფნის პერიოდში ამ ბლასტემისგან ყალიბდება სწორედ ორგანო, იმიტომ რომ ეს არის არადიფერენცირებული უჯრედები, რომლებიც შემდგომში დასაბამსაზდელებს გარკვეულ უჯრედთა ტიპს. აი ვიპოვეთ.
მაგრამ რა ხდება, როდესაც არის ესე იგი სიმსივნე, ამ სიმსივნეში დარღვეული არის დიფერენცირების უნარი. ანუ ეს პლასტემა, ანუ პლასტური უჯრედები ნასვლად დიფერენცირებისა გამუდმებით მრავლდება და მრავლდება იმიტომ, რომ სიმსივნის სუპრესორი გენის მუტაციაა. ანუ გენი, რომელიც პასუხისგებელია, რომ დაამუხრუჭოს ეს უჯრედები და ხელი შეუწყოს მათ დიფერენცირებას, უკვე შესრულილია და ვეღარ ასრულებს თავის ფუნქციას, ამიტომაც ეს უჯრედები გამუდმებით მრავლდება. და სწორედ ეს არის ის წყარო, რომისგან წარმოიქმნება ვილმსის სიმსივნე. კიდევ ერთ დამახასიათებელი კომპონენტი ამ ვილმსის სიმსივნისა, ეს არის აბორტული გლომერულები და აბორტული მიკრომილაკები. მათი პოვნა ასევე მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი არის იმის გამო, რომ ის სხვა სიმსივნეებში, გულისხმობ თირკმლის სიმსივნეებს, არ გვხვდება. აი, აბორტული გლომერულა, ეს ერთი, ესეც მეორე, მესამე, ეს პლასტემა და სისხლძარღვები. და ეს აბორტული გლომერულები განსხვავდება ჩვეულებრივი გლომერულებისგან, იმიტომ რომ აი, ხედავთ, რომ არის არადიფერენცირებული, პრიმიტიულია ძალიან და რა თქმა უნდა ფუნქციასაც ვერ ასრულებს. მაგრამ აი, ეს რატომღაც მაინც მოხერხდა უჯრედთა გარკვეული ჯგუფის დიფერენცირება რაღაც დონემდე და ჩამოყალიბდა სწორედ აბორტული გლომერულები. მოდით ნახოთ სხვა ჰისტოპათოლოგიური სურათიც. ესე იგი, იმისათვის, რომ ჩვენ დავსვათ ნეფრობლასტომის, ანუ ვილმსის სიმსივნის ჰისტოპათოლოგიური დიაგნოზი, ამისათვის ჩვენ გვჭირდება ვიპოვოთ ამ სიმსივნისათვის დამახასიათებელი სამი ნიშანი. ეს არის ეპითელური კომპონენტი, რომელიც წარმოდგენილი არის აბორტული გლომერულებისა და აბორტული მინაკების სახით. აი, ერთი აბორტული გლომერულა, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, ეს ერთი აბორტული მინაკი, ესეც მეორე, ესეც მესამე. მეორე დამახასიათებელი ნიშანი, ეს არის ბლასტემა. აი, ბლასტემა, რომელიც გარს აკრავს აბორტულ მილაკს, აი აქაც. და მესამე დამახასიათებელი ნიშანი, ეს არის სტრომული კომპონენტი, რომელიც შემოსაზღვრავს ბლასტემას. საქმე ის არის, რომ საკმაოდ ხშირად ეს სამივე კომპონენტი წარმოდგენილია, თუმცა ზოგჯერ მხოლოდ ორი მათგანი გვაქვს, იშვიათად მხოლოდ ერთი, და რაც უფრო ცოტა, ამით უფრო ძნელია დიაგნოზის დასმა. აი, მაგალითად, ბლასტემა ძალიან ძნელი განსაზღვრებელია მეტასტაზური უჯრედების გროვებისაგან. ანუ ზოგჯერ ჭირს იმის გარკვევა, ეს არის უშუალოდ პირველადი სიმსივნის ბლასტემა, თუ ეს არის რომელიმე სხვა ორგანოს სიმსივნის მეტასტაზი თირკმელში. და ამისათვის ჩვენ გვჭირდება იმუნოჰისტოქიმია. ეს ბლასტემა წარმოდგენილი არის პატარა უჯრედების სახით და პატარა უჯრედებში ჩანს რგვალი ან ოვალური ფორმის ბირთვები. აი, ბირთვაკები კი ძალიან ძნელად შეიმჩნევა. ამ უჯრედებს ძალიან ღარიბი ციტოპლაზმა აქვს, უვარდისფრო ფერის. ეს ბლასტემა შეიძლება იყოს ან დიფუზური სახით, ან კვანზოვანი სახით. აი, კვანზოვანია. რაც უფრო დიფუზურია, მით უფრო მძიმეა პროგნოზი, იმიტომ რომ მით უფრო მაღალია მიტოზური აქტივობა. რაც შეეხება მილაკებს, გულისხმობ აბორტულ მილაკებს, ეს აბორტული მილაკები შეიძლება წარმოდგენილი იყოს მაღალი ცილინდრული ეპითელიუმით. აი, როგორც აქ. თუმცა ზოგჯერ ამ ცილინდრული ეპითელიუმის მაგივრად აქ ჩვენ შეიძლება შეგვხვდეს მოსიმსივნე ეპითელიუმი. აი, ესეთი, როგორიც არის ფალოპის მილში ან სასუნთქ გზებში. ან კიდევ შეიძლება შეგვხვდეს ტყეუჯრედოვანი მეტაპლაზია. ზოგჯერ კი მასში შეიძლება იყოს ლორწოვანი ჩანართები, მუცინური სეკრეტები. ანუ მას ვარიაბელური გამოვლინება აქვს. რაც შეეხება სტრომულ კომპონენტს, აი აქ კაფიო ჩანს, რომ ეს სტრომული კომპონენტი შედგება თითისტარასებული ფორმის უჯრედებისაგან. აი, ესეთი უჯრედებისაგან, როგორიც არის ფიბრობლასტები. და ამ უჯრედებს აქვს თითისტარასებული ფორმის ბირთვებიც. როგორც უკვე ვახსენეთ, ეს სტრომული კომპონენტი ვარიაბელური გამოვლინებით ხასიათდება. ანუ ზოგჯერ შეიძლება გამოვლინდეს ხრტილოვანი სახით, ზოგჯერ ცლოვანი სახით, გულისხმობ მის ელემენტებს. ზოგჯერ კუნთოვანი ბოჭკოების სახით. და აქვე ხედავთ, რომ არის ძალიან
მაღალი ვასკულარიზაცია. მაღალი ვასკულარიზაცია ცუდი პროგნოზური ღირებულებისაა. იმიტომ რომ ეს სწრაფად განვლებადი უჯრედები იწვევენ ამ სისხლძარღვის ინვაზიას. პენეტრირებენ მის სანათურში და შემდგომ უკვე სისხლის ნაკადთან ერთად ხვდებიან მთელ ორგანიზმში. ანუ იქნება უკვე მეტასტაზები. რაც შეეხება სხვა ცვლილებებს, ეს დანარჩენი არის ნეკროზული უბნები. ნეკროზული იმიტომ რომ სწრაფი ზრდის გამო ეს სიმსივნე განიცდის იშემიას და შედეგად ეს უჯრედთა ნაწილი იღუპება. დაცმის სახით შეიძლება ითქვას, რომ პრეპარატზე ჩვენ ნახეთ ვილმსის სიმსივნის ანუ ნეფრობლასტომის სამი დამახასიათებელი, სამი დიაგნოსტიკური მარკერი. ეს არის ეპითელური კომპონენტი აბორტული ქლომერულებისა და აბორტული მილაკების სახით. ეს არის ბლასტემა და ეს არის სტრომული კომპონენტი, რომელიც გარს აკრავს ამ ბლასტემას და შემოსაზღვრავს მას.